Luca! ამათთან ჩაი არო შენ დარჩი ამათ ქენ ნორმა გააგზელეთ ხსა ისინიც მოიყარება რა გადა მე და აი ძალიან ვაა შეიძლება ხომ არ დაგეოს ანუ ეგ თემა ჯიგრულა და ძალიან ბუნებრივია აი ესეც რო იყოს საკმარისი ეს თავი პროსტო ესე გააჩერე ზე ის უნდა ქნა შემოაკრა ამას ესე Başım içi yakın, hiç çamuk seni. ძალიან კარგად. დღევანდელი დღის პირველი კადრი არის ეს. დიდი იმედებით ვარ ახსილი რომ გამოვა და გადავალთ შემდეგ კადრზე. მერე შემდეგზე და ასე შემდეგ. სცენა 17:2 დუბლი 1.